გარდაიცვალა ცნობილი ქართველი ლიტერატორი და საზოგადო მოღვაწე ნოდარ წულეისკირი. მწერლის ყველაზე გახმაურებული რომანის აფთრების სიუჟეტზე შეიქმნა თენგიზ აბულაძის ფილმი მონანიება. საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ ის რესპუბლიკის კულტურის მინისტრი და ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი იყო. 1992 წლიდან მწერალი მარნეულის რაიონის სოფელ წერაქვში სკოლის დირექტორად და ქართული ენის და ლიტერატურის მასწავლებლად მუშაობდა. ნოდარ წულეისკირის კვირას სოფელ წერაქვში 2 საათზე დაკრძალავენ. გამოთქვით თქვენი აზრი, ვისაც როგორც შეიძლება 96 წლიდან მოღვაწე ლიტერატორი ნოდარ ყოველთვის არ იქნება ეს დახმარება.